Акцент обратился на сами декемберис, что сгодулись, что задвигались коннективта уплебебис, датцы сайрта шори содрея. Эстари рикартиене булиеребис организациям атас храс отхмотста тормецолстаатеса. Что сгодулись, что задвигались уплебебис, да тавис уплебебис реализеба. Рогория Сурати Сакартулши, шишима пирта уплебебис датсуис кутхит. Социори самартлианобис центрис юристи Мариам Джаниашвили гахлот, чуанист омари. Мариам, идевер тхал моге салмебит. Моге салмебит, миве салмебит макуребос, мадлобас кихтит, мадзовистуис. Чуанист мадлобас кихтит, ром чуанист омари харт. Рави тареба Сакартулши, шишима пирта уплебебис датсуис твалсазрисит, да рам хрюгокс олоза серьезовле проблемеби. Первый рикши, дид мадлобас кихтит, асетим нишновани темис кашукебис твис, шишима пирта уплебеби, дамати датсуа, зогадат, сахалципос, политикой, дрис эстригидан, умедесилат, арис камарицхули, целебис ганмалобаши. Ткуэст ордагнишнет, ром гайрос, шишима пирта уплебебис конвенцият, армадгес им нишнолован инструмент, ромелиц, арис, эгрет, одобули сапудзвели, шишима пирта мимарт, политикис ганхорциелебиса, ромелиц, уцесеп, сахалципос, телригвалдебулебебс, телириги мимартулебебс, რომელიც მათ უნდა განახორციელონ წლების განმავლობაში იმისთვის, რომ უზრუნველყოფილი იყოს მათი უფლებების დაცვა და მათი ინტეგრაცია საზოგადოებაში სხვების თანასწორად. საქართველოსთვის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებების კონვენცია 2014 წელს შევიდა ძალაში, რაც ნიშნავს იმას, რომ საქართველოს მთავრობა ვალდებულია, რომ აღასრულოს კონვენციით ნაკისრი ვალდებულებები. სამწუხაროდ კონვენციის რატიფიცირებიდან 7 წლის თავზეც კი არ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამ მიმართულებით მნიშვნელოვანი წინგადადგმული ნაბიჯები გვაქვს სახეზე და შიშობა პირთა უფლებრივი მდგომარეობა მნიშვნელოვნად შეიცვალა, რა გვაძლევს ამის თქმის საფუძველს. პირველ რიგში ის იმ დიდი რეფორმების გაუტარებლობა, რომელიც უნდა განხორციელებულიყო კონვენციის რატიფიცირების და მისი ძალაში შესვლის შემდგომ. პირველ რიგში ეს არის შიშობა პირთა მიმართ სამედიცინო მოდელის არსებობა ქვეყანაში, რაც ნიშნავს იმას, რომ политика, арсебули сервисеби, программеби, кулав, шишима пирта, холод самедицино диагноз и туалис инебен, да ара им социалур, да адамия и суплевзе да пуцедабл мидгомас, расад сигиве конвенция кутава собста, конвенция уцесеп саханципос валдебулебатро, ай асети амгвари политика ганахорциалос. Ану вер мухта самедицино модельдан социалур, да адамия и суплевзе да пуцедабл парадигмазе кадасула, рац реалурат мхедулобаши мигеб, да арам тут кое-что шишмо пире, причем то лобист говорил бас, а на медин барьере писать когда баши робле писать сад, когда бьешь шишмо пире, би рискамот, си сини вермонет или обен писать когда баши с хобби станет сорат. Сахал типа майго, а гнишнул ли реформ миска хорцеле бис валде буле бат, он сад ле биска мало баши, с реформа, а риска чиану ребулида, пакт обриват, ги ჯერჯერობით დაწყებული არ არის, მხოლოდ პილოტირების რეჟიმში არის წლების განმავლობაში. არსებობს ასევე მნიშვნელოვანი პრობლემები იგივე ფსიქიკური ჯანმრთელობის სფეროში, მიუხედავად იმისა, რომ კონვენცია ნათლად ითვალისწინებს მთავრობის გვალდებულებებს სახელმწიფოს მიმართ ამ სფეროში. Квавс особит мокалаке, особит психосоциалур да интеллектуалур нишне чешимо пири, ромелиц факт обриват тавианти небисац инаамдегод умдзимес пиробепши, умдзимес юплеба дарковис пиробепши, им хопебиан институциепши, эс арис психиатриул дацесебулебеби, чешимо пирта пансионат эби, психосоциалур саджировебис коно пирта тавше сапреби, да исини мачори сахалхо дамцвелис олоцлиури ангариши, миутитепс им умдзимес юплебрим ткомареобазе, ромлис инашец исини дган. Ак саубари арис арам холо тут кват умдзимеси игиве физикури пиробеби, рашид исини кват уцавт цхавреба, арамет игиве цаладоба, шромити эксплуатация, игиве умдзимеси кват физикури да химиури шезгудуеби, немсиска кетеба ицулебит, сару кват чебочвис практика, да асе шемдек. Ромелиц арис факт обриват уканоно, да адамиан суплеобис ухеши даргоа, тумца эс сакитхеби деинституционализация, да ам институция писташла, сахалципос трист эсрикши, а сэрот кот политикур трист эсрикши, джерец армам хтара, да, целебискан молобаши, эс асэ грцалдеба.
Ასევე არის ძალიან დიდი პრობლემები იგივე შიშობერთა სოციალურ-ეკონომიკური გარანტიების მიმართულებით, სოციალურ-ეკონომიკური უფლებების დაცვის მიმართულებით, მათი ასე რომ ვთქვათ, სახელმწიფოს სოციალური დახმარება და სოციალური უზრუნველყოფა ამ ჯგუფის წარმომადგენელთა მიმართ არის მხოლოდ ძირითადად სოციალურ პაკეტთან მიბმული, ეს არის იგივე პენსია, რომელსაც უწოდებენ ზოგადად საზოგადოებაში, რომელიც არის ძალიან მწირი, წლიდან წლამდე ამ შიშობერთა უმრავლესობის ეს სოციალური გასაცემელი არ იცვლება, არის სასარგებლო მინიმუმზე ნაკლები და ფაქტობრივად მიუხედავად იმისა, რომ შიშობთემი ითხოვდა საქართველოს მთავრობისგან, რომ მათ შორის კორონა პანდემიის დროს გადახედილიყო აღნიშნული გასაცემლები, საქართველოს მთავრობამ არანაირი ნაბიჯი ამ მიმართულებით არ გადადგა და ამ მიმართულებითაც ფაქტობრივად უცვლელი გვაქვს სიტუაცია. და ხშირად იწერება, რომ მათი მდგომარეობა არსებითად გაუარესდა კორონავირუსის პანდემიის გათვალისწინებით. დიახ, ნამდვილად, კორონავირუსის პანდემიის გათვალისწინებით მათი მდგომარეობა განსაკუთრებით სოციალურ-ეკონომიკური სიტუაცია გაუარესდა, იმიტომ რომ ერთი მხრივ შიშმ პირები გაუჩნდათ დამატებითი, ასე რომ ვთქვათ, საჭიროებები პანდემიის დროს, რომელიც ფაქტობრივად მთავრობამ ვერ დაინახა და ვერ დაასხვია და ის დამატებითი გასაცემლებიც, რომელიც უშუალოდ შესაბამისი ვთქვათ, ზომების განხორციელების პარალელურად სხვადასხვა ჯგუფზე გამოყო საქართველოს მთავრობამ, იგივე 600 ლარიანი გასაცემელი ამ შემთხვევაში შიშობერთა მიმართ გაითვალისწინა, მხოლოდ მცირე ჯგუფზე გაითვალისწინა, ეს არის მკვეთრად გამოხატულ შიშობერებზე და ასევე შიშობავშვებზე და შიშობერთა თემის უდიდესი ნაწილი სხვა ჯგუფები, ასე რომ ვთქვათ, რატოა ყოველგვარი მხარდაჭერის გარეშე, რასაც თემი რა თქმა უნდა შეხვდა ძალიან დიდი კრიტიკით და სხვათა შორის არაერთხელ აღნიშნა მათ შორის საჯარო განცხადებებში. სამწუხაროდ მთავრობას ეს საკითხები არ გაუთვალისწინებია და ისევ ასე რომ ვთქვათ, ასეთი რეჟიმით გააგრძელა საქმიანობა. მარიამ, იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ ახლა ამ თემაზე ვსაუბრობთ და ზოგადად ბოლო წლების განმავლობაში ვსაუბრობთ მეც, ვიდრე ვსაუბრობდით თუნდაც 20 წლის წინ, შეიძლება ითქვას თუ არა, რომ ძალიან ნელი ტემპით, მაგრამ მაინც კეთდება რაღაცები სახელმწიფოში შეშმოპირთა ყოფისა და უფლებების გაუმჯობესების თვალსაზრისით და კერძოდ რა კეთდება, თუ შეგიძლიათ გითხრათ ამ ეტაპზე. იცით რა არის, ის რომ ნელ-ნელა საზოგადოებაში, ასე რომ ვთქვათ, დამოკიდებულება შეშმოპირთა მიმართ დამოკიდებულება იცვლება, ეს რა თქმა უნდა ეს ნელ-ნელა, თუმცა მაინც არის და ეს მოდი ესე ვთქვათ, საზოგადო მედიის როლს ვხედავ ამაში ძალიან დიდს, ასევე არის უშუალო შეშმო თემის წარმომადგენლების ძალიან დიდი როლი, რომლებიც ცდილობენ რომ დაამსხვრიონ ის სტერიოტიპები და ასევე ვთქვათ საზოგადოებრივი ორგანიზაციების და სხვა არასამთავრობო ორგანიზაციების როლი, რომ ლებით ცდილობენ რომ საზოგადოების ცნობიერება ამაღლო ამ მიმართულებით. სამწუხაროდ მთავრობის ნაწილში, ასე რომ ვთქვათ, იმიტომ რომ ერთიანი პოლიტიკა შიშობერთა მიმართებაში არ არსებობს, ეს ცნობიერების ამაღლების კომპონენტი, როგორც ასეთი ინსტიტუციონალიზებული და სისტემური ფორმით, ასეთი როგორც ასეთი არ გვაქვს. თუმცა უნდა ითქვას, რომ დღეს არის სხდომა საკოორდინაციო მექანიზმის შიშობერთა უფლებების კონვენციის განხორციელებისთვის, რომელიც შეიქმნა, რომელიც აერთიანებს სხვადასხვა უწყებების წარმომადგენლებს და მათ შორის ძირითადად აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლებს, თუმცა ასევე არიან საკანონმდებლო ხელისუფლების წარმომადგენლები და რომლის ძირითადი ფუნქციაც იქნება მათ შორის შიშობერთა შესახებ ცნობიერების ამაღლება, შიშობერთა კონვენციის იმპლემენტაციის განხორციელების კოორდინაცია, ასევე შიშობერთა კანონის, ახალი კანონის, ასე რომ ვთქვათ, განხორციელების კოორდინაცია და არსებული ეს საერთაშორისო და ადგილობრივი ვალდებულებების შესრულების კოორდინაცია. ეს, რა თქმა უნდა, არის მნიშვნელოვანი წინგადადგმული ნაბიჯი, იმიტომ რომ მთავრობამ და ამას ადვოკატირებდა ზუსტად თემი და ორგანიზაციები 7 წლის განმავლობაში და კრიტიკულად ვაფასებთ იმას, რომ 7 წლის დაგვიანებით მოხდა ამ მექანიზმის შემუშავება, თუმცა მაინც მოხდა. უბრალოდ საკითხი არის იმაში, რომ მთელი რიგი დებულებები ამ ასე რომ ვთქვათ პლატფორმის არ იძლევა მისი ეფექტიანად მუშაობის მოლოდინის შესაძლებლობას, თუმცა ჩვენ მზად ვართ, რომ ივაწოდოთ საქართველოს მთავრობა შესაბამისი რეკომენდაციები და მაქსიმალურად უზრუნველყოთ ამ
ამ მექანიზმის ეფექტიანი მუშაობა. Მთავარი ამბავი არის ის, რომ ეს მექანიზმი ნაკლებად არის და პრინციპში მთავრობა ვერ გვთავაზობს ინფორმაციას თუ როგორ მოახდენს ამ მექანიზმის უზრუნველყოფას შესაბამისი ადამიანური, ფინანსური, ტექნიკური, ექსპერტული რესურსებით, რასაც გვინდა რომ მთავრობამ გაგვცეს პასუხი და ასევე მნიშვნელოვანია რომ მოხდეს ინტერესთა კონფლიქტის საკითხების უშუალოდ ამ პლატფორმის შიგნით მუშაობისას ინტერესთა კონფლიქტის საკითხების გადაწყვეტა და ასევე შესაბამისი, ანუ შეშმოპირთა თემის ეფექტიანი ჩართულობის და კონსულტირების მექანიზმის კარგად ჩვენება და გაწერა და შემდგომ უკვე გამოყენება. Мария, კიდევ ერთხელ დიდ მადლობას გიხდით გადაცემაში მონაწილეობისთვის. Მადლობა თქვენ. Социальной самоклянობის ცენტრის იურისტი Мария Ჯანიაშვილი გახლდათ ჩვენი სტუმარი. Შეგახსენებთ, რომ 3 დეკემბერი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებების დაცვის საერთაშორისო